მოგესალმებით. გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ჩვენ ვითამაშებთ Roblox. ბარის ფრი ზონი ჰქვია ამას, ჩემ მეგობართან ერთად, ნიკასთან. მოგესალმებით მეგობრებო. მე რომ თქვა, მაგრამ ისე სახელთან. მე მქვია ნიკა. დღეს ვითამაშებთ Roblox-ს, როგორც ნოდომ უკვე თქვა და ერთი რამე მინდა გთხოვოთ, ნოდო თუ აბა ორ თვეში 200 წელზე მას ჩუქნე ჩემ სთენდაპ 2-ის ახალ და მაგარ ეკაუნტს. და გთხოვთ გამომიწერეთ რა. ორ თვეში თუ ავიდე 200 გამომწერზე ჩუქნი ჩემ აკაუნტს. ახალ და მაგარ აკაუნტს და რაღაც მინდა გთხოვო. ნოდო ხმაზე ეხა შენ უთხარი. ანუ ხმაზე არც ისე კარგად გამოდის ხმაზე. ანუ სხვანაირი ხმა აქვს რა, როცა ვიღებთ ვიდეოს. ანუ ჩვენ ნამდვილ ხმას კი არ აჩვენებს. ჩვენ ანუ არანამდვილს აჩვენებს. ეგ არის პატარა ბავშვის ხმა, მაგრამ ჩვენ პატარა ბავშვის ხმა არა გვაქვს. ნოდო ამასობაში უკვე გავიდე ხო მე მგონი? არა, მე ეხლა ჯერ კნოპკას დავაჭირე. აა ეს კლუჩი რომ აქვს, რისთვის მინდა ეს კლუჩი? ეგ აღარ. ბიჭო, აქ რა? No thanks, no thanks. ოპა, პამ. და რა ხვდი აქაც? შო, ეს ღია იყო, ამიტომ ჩავიდეთ. შო, მე გავიარე ეს. ეხა ტუალეტში უნდა შევიდეთ და სადღაც ამოთხრილი იქნება თუ ამოსათხრელი. ხო, ამოსათხრელი. მე უკვე იქ ქვემოთ ჩავედი, სადაც ლავაა. აქ გატყდება ხობა. ნუ, ეხა წავედით იქ. ოპა. ყველაზე ბევრი ხანი ეხა აი ეს ადგილი გაიწედება. აქ გაივლის და ეგრევე წავედით. მეგობრებო, მე ამ წამს გავეფეხი პოლიციას. ნოდო, არ ვიცი, ჩემზე წინ ხარ, ნოდო, სადა ხარ? კი, შენზე წინ ვარ. ეხა ის ბურთები რომ მოდის ლავაში. აი მანდ ვარ. მეგობრებო, მარტო ერთხელს არ გადავიღებთ, ამის მერე ერთხელს, როგორც სხვა პარტიას გადავიღებთ და მორჩება ამით ვიდეო. დღე ხვალ გაიდება ახალი ვიდეო, თუ ეს ვიდეო ავიდა 30 გამომწერზე. გამომწერზე რა არის? ვიდეო 30 და მე და ნოდო მადლობას გიხდით, რომ ნოდო არ 10 გამომწერი, ხო ნოდო? ხო. ძალიან დიდი მადლობა 10 გამომწერისთვის. აქ ჩემთან ერთად ვიღაცა ტიპი არის კიდე. მინდა რომ 1000 გამომწერზე ავიყვანოთ ნოდო. მაგრამ ჯერ მოდით არ ვისწავლოთ და 30-ზე ავიყვანოთ. ჩვენთვის 20 და 30 არა, აქ არაა გასახარებელი იქნება. მეგობრებო, გეტყვით რომ ნოდო არის ტელეფონით, ხოლო მე ვარ კომპიუტერით. აუ, ეს მაგრა ასწრაფებს ეს კოქტეილი. ოპა, დავლიეთ. ო, რო სწრაფი ვარ. ძმა, ვერ ვაკონტროლებდი თავს. ოპა, აი ამ ყვითლებზე თუ ახტები, გადაახტები იქამდე. მე ხა რაღაც ლავებზე ვარ, ლავებზე. ხო და მეგობრებო, გეტყვით სასჯელი რა არის. ვინც პირველი გავა ბოლოში და ვინც წააგებს, ის ვალს დიდი ერთ ჭიქით სავსე წყალს. დიდ. და რო დავამტკიცოთ კამერა, ანუ მე და ნოდო ხო ვართ დარეკილები ეხა ისე ველაპარაკებით ერთმანეთს. თუ რა ქვია, თუ ვერ ჩააბარა, უნდა გააკეთოს. წარმოგიდგენიათ, უნდა გააკეთოს 30 აჭანა.. ხობა, ანაც ბიჭო, მოდი. თუ მე წავაგე, მე ვსვამ ხუთ დიდ ჭიქა წყალს. აჰა, დაჟე ხუთი რა, აი მე მგონი რომ მე ვეთანხმები თქვენ დაწერეთ კომენტარებში. ხუთ, ბიჭო, ხუთს მეთქი, ბიჭო. თქვენ გონია ეგ პრობლემაა ჩემთვის, ბიჭო. წყალი მიყვარს როგორც სხვა სასმელი. წყალი არის ყველაზე ჩემი საყვარელი სასმელი. არსებობს თუ არა ისეთი ადამიანი, ვისაც წყალი არ უყვარს. ამ გოგომ ტვინი წამიღო უკვე, რა გინდა რა? დაგვიწერეთ კომენტარებში, ნოდო შენ არ თქო. არაფერს არ ვიტყვი. ან აუ ბიჭო, ვიღაცა გოგომ ტვინი წამიღო, იმ რაღაცათი მირტყავს და მაგის გამო მოეწონე. გადი ძმა, რაღაცათი მირტყავს და მიშლის ღერს რო გავიარო. ნოდო. ბიჭო. ჰა, კიდევ დამარტყა, მაგრამ ეხა ვერ შემარჩე რა. ვა, ეხა ჩემით შევჩერდი და წავაგე. შენ ახსენეთ მეგობრებო რომ აუ, წამიღო უკვე ტვინი. ოპა! ოპა, მეთქი. ოპა, მეთქი, ბიჭო. ოპა! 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 მე ყალავები ძმა. აუ, იძინა. ნოდო შენ ძალიან შორს ხარ, ხო? რა ძალიან შორს, ის რაღაცა ამოშვერილები რო აქვს და ბოლოში რო ყვითელი ისა აქვს. აი მანდ ვარ ჯერ. ვიღაცამ, ვინც ყველაზე სწრაფად გაიარა, იქ დასაწყისში აჩვენებს 9 წუთი ეჩვენა, ეწერა. 9 წუთში როგორ გაიარა ძმა? ჩვენ გამოსვლი იუთუბერების განსხვავებით ვიღებთ უფრო ბევრ ხნიან ვიდეოებს, ამიტომაც ეს ყველაფერი არის დასაფასებელი და გთხოვთ გამოიწეროთ და დალაიქოთ ეს ვიდეო. არა, ბოლო ერთხელ ვერ დავაწექი ახტომას და მაგიტომ ვერ გავიარე. ბოლო ახტომა მჭირდებოდა. თუ თქვენ დაგვიწერეთ კომენტარებში რა გინდათ შემდეგში გადავიღოთ. ეხლა ეს აუ, ეხა აქ წამოვიდა ის გოგო. წამიღო უკვე ტვინი. ჩვენი გადაწყვეტილება იყო. შემდეგში თქვენ დაგვიწერეთ რა გინდა გადავიღოთ. ჩვენ ყველაფერს რით ვერ გავიარე? თენაფორს გადავიღებთ. თენაფორს ყოველ დღე გადავიღებთ. ოღონდ თენაფორს თუ ყოველ ორ გამომწერზე გადავიღებთ ხოლმე სცენაფორს. ორ გამომწერზე ბიჭო, რამდენი ხანი არ გვექნება ბიჭო სცენოფორი. ნოდო, მე მგონი შენ ჩემზე ძალიან შორს ხარ, ხო? ძალიან შორს რა? ისევ იგივე ადგილზე ვარ, სადაც ვიყავი. რაღაცა ამოწეულები და ყვითელი. რომელ ადგილზე ხარ? რომელ ადგილზე? შენთან ვარ. და ბიჭო, ამაში ძალიან მტვრო ვარ, ძმა. ვიღაცა გოგო მიშლის ღერს, ბიჭო, რა წუპრო ბიჭო, ხო, ლუჩებს მარტყავს მე. ოპა, მიდი რა გავიარო. აუ ძმა, ვიღაცა გოგო მიშლის და კოლუჩებს მარტყავს. ო, მეც და ეგ უკან გაგდებს თან. ბიჭო, ხო რა, ვინ არის ეს? აუ, ნიკა. მე და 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 ბიჭო, ამაში საერთოდ როგორ არ გადახტა მაქამდე, როგორ ვერ მიწვდა ბიჭო, როგორ ვერ მიწვდა, თუ უფრო ახლოს ვერ წვდება და უფრო შორს წვდება, როგორ ვერ წვდება ბიჭო. მეგობრებო, თუ შეიძლება თითო-თითო ლარი დავეხმაროთ ნოდოს ასეთ წამოხტა. აუ ბიჭო, ეხა ოპერაციის გადი ძმა გადი. 5000 ლარი რათა ნოდოს ვერა მეგობრებო, არ მოусმინოთ, ეგ ფსიქოპატი არის, თვითონ სჭირდება თავისთვის ფული. კრუჩხებში ვარდება ხოლმე, როცა აგებს ერთხელ PUBG-ში წააგო და აუ ვერა ამიტომაც წელი ქონდა თავი დამსხვრეული სულ. აუ გადი ძმა და ისე PUBG-ზე რო გამახსენე. ვიდეო გამოვა მალე PUBG-ზე. დაიცოდეთ. ხო მეგობრებო და გთხოვთ ამიყვანოთ 200 უკვე თქვი, მაგრამ 200 1000 გამომწერზე, რადგან ჩვენ ვლოგები დავდოთ და ლაივები ძალიან ბევრ ვიდეოს შემოგთავაზებთ. ოღონდ ერთი პირობით დალაიქოთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. როგორც TNG მაგალითად, როგორც აკებსტარი გთხოვთ, ისე ჩვენც გამოგვიწერეთ, რომ ავიდეთ 1000 გამომწერზე სულ ცოტა მაინც. და მეგობრებო, ისე როგორ არ ახტა ბიჭო? აი მეგობრებო, ხო გეუბნებით ამას აქ ოპერაცია არის საჭირო. აუ ეხა ძმა. ვარდება და როდესაც აგებს ის ძალიან ნერვიულობს. აუ ამ გოგომ ჩვენი უკვე წამიღო კიდი ნახვი რა გოგო. რა ქნა წამიღო ტვინი? ხო ხედავთ მეგობრებო, უჰუ! ყველაში ჩუმად ტელეფონზე თამაშობდა წააგო და წამიღო და ნიკა ეხა წამიღე შენ უკვე ტვინი, გაჭუმდი. და ყველა ამბობს უნდა გამოფერილიო. ერთ წუთს მეგობრებო ვიდეოს დავასტოპებთ. შო მეგობრებო გავაგრძელებთ ვიდეო. წავედით, ოპა! ოპა! ნუ ამთავრებ ვიდეოს? არა. დავასტოპებ ცოტა ხნით. ხო მეგობრებო, ამ გარიშის ნომერს პირადში მოგწერთ რომ აუ ეხა. გავიარე, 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 ნიკა გავიარე. ნოდო არის მეგობრებო თემუდან გამოწერილი, ვისაც გაინტერესებთ. ეხა ბიჭო. ვარდება ხოლმე კრუხებს. ხანდახან ნოდო ფუჭდება ხოლმე. აუ. ნიკა, შენ სად ხარ ისე? ქულით თითო არის მაინც. აუ ნიკა უკვე რა წაიღე ტვინი? და მეგობრებო კომენტარებში დაგვიწერეთ თუ თქვენ რომელი იუთუბერები მოგწონთ და რომელი ფეხბურთელებიც. ნიკა და შენ სად ხარ ისე? ისევ იგივე ტურზე? იგივე ტურზე ხარ? ხო, შენ გადახვედი? კი. ბიჭო, მე კომპიუტერით ვარ მეგობრებო და ცოტა მიწის კომპიუტერი. კომპიუტერით უფრო ადვილია პირიქით. არა, არა. ა ჩავარდი. ოპა. ჰოპა. ტუნვით ისე სწრაფად მიდიხარ. ტუნვით რო იარო. ჰოპა. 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 აქ ეს ფული ავიღოთ. აუ მეგობრებო ბოლოში ჩავარდი. ნოდოს კრუნჩხვებმა დამართა. აუ ძმა. ჰოპა, ჰოპა. ე? ნოდო შენ ბოლოში ხარ? ბოლოსთან ახლოს ხარ? რა ვიცი, მე რა ვიცი სადაა ბოლო. ბიჭო ეს გოგო ვიღაცა ძმა ჰაერში მაღალ კრუჩებს და უკან მაგდებს. ხო, ეგრე არის. თან კიდე, ანუ თუ ვერ გადაგაგდო, უკან განელებს და ისა ვარდები. აი ძმა, ავტობუსს გადამანელა იმე გადამოიქცი. ხო და მეგობრებო, კიდე შეგახსენებთ, ანგარიშის ნომერი იქნება აღწერაში და ნიკა, შენ შენზე იფიქრე, რომ ფსიქოპატისავით იქცევი კლასში. ნოდოს ნებირად გამისია. მეგობრებო, ამას რო უსმენთ, თვითონ ფსიქოპატი არის კლასში და თეთრი რათანი ზანგია და გვინდა რომ ჩვენ თეთრი გავხადოთ. ის მაშინ როდესაც გამოდის აუ, ნიკა ეხა დაგერხევა შენ. ვიღაცას აფრიკელი გონია. როდესაც გამოდის. აუ, ნიკა ეხა. თან ნოდოს ნოდო ისეთი ცოტათი გამოსწორებულია, სკოლაშიც ეგეთია. მასწავლებელი რო ეუბნება რომელია სწორიო, არი თუ ბ, ის ეუბნება c-ს. შენ ვის ერას ლაპარაკობ, ინგლისურად ძვირს წაიკითხე სთენდოფში. აგე ბიჭო, შენ ხო იცი რა. ხო, მე ინგლისური ვიცი შენგან განსხვავებით. ბიჭო, ბოლოში ჩავარდი, მალე შენ ინგლისური. და მეგობრებო, ნოდო ერთხელ ისეთი ტვინი არა აქვს, იმიტომ გვჭირდება ოპერაცია, რომ ერთხელ ვიღაც აუ, მიკა ეხა დაგერხევა გარეთ რო გამოხვალ. და ან ხვალ სკოლაში დაგერხევა. პრობლემები შემოიფარგლებიო, ნოდო ასავიჯო და ბავშვი გამრაზდა გადი ძმა, როდის გამთიშა ბავშვმა? ერთხელაც არ მიჩხუბია სკოლაში შენს გარდა არავისთან. მეგობრებო, იტყვება, იმიტომ რომ ერთხელ ბავშვი გაბრაზდა ბიჭო რა პრობლემები შემოიფარგლები, ნოდო ვარ ზანგიო და მეთქი ვინ ზანგიო პატარა ხო და ბიჭო ღერა და იმ ბავშვმა უთხრა მეორეჯერ და ეგრე აღარ მოგვიდე, თორე ყურებ დაგაჭიმო. და ვერა მეგობრებო, ეს არ усმინოთ. გადადიოდა, მაგრამ ის ბიჭი რო იჭერდა ძმები, ნოდო ფეხებსაც ვერ ადგამდა. და ხო თითო ლარით დავეხმაროთ მართლაც ნოდოს. ჰაუ რა. მეგობრებო, არ მოусმინოთ რა. თქვენ მაინც იყავით ნორმალურები ამისგან განსხვავებით. თვითონ არის ფსიქოპათი. ფსიქოპათი კი არა, ნოდოს არ აქვს ტვინი და ზოგჯერ აი ისე აი უაზრად ტირის ხოლმე დედა. გადი ძმა. უაზრად ტირის შენ ვის ერას ლაპარაკობ? და გეხვეწები თითო აი 20 თეთრით მაინც დავეხმაროთ ნოდოს. აუ ეხა ბიჭო. ფსიქოპათი ბავშვი აღარ გახდეს. ჩუმ. კაი ხო, გვეყო სასაჩილო იქნება ვიდეოს, იო. ოპა. ხოპა, ხოპა, ოპა. არ შეიძლება გავჩერდე. ჰოპა, ჰოპა, ჰოპა. კი, ეგრე. ჰოპა, ჰოპა. ჰოპ, ჰოპ, ჰოპ. გავიარე ბიჭო. ნოდოს მეუბრალზე სასმელი გაიარა. ნახე, აუ, ეს მაგარი მეზიზვება ძმა. ლამ ნახევარს აძლევენ ხოლმე, ნოდო იძახის, ო, 100 ლარი ვარ! აუ მე ნოდომ ერთი ლარიც არ მცეს რაც ნიშნავს, ამიტომაც გვჭირდება ოპერაცია, რომ ნოდო გადავარჩინოთ ფსიქოპატებიდან. ნიკა, შენ ვის ერას ამბობ? 100 ლარიანი გადააგდე ისე რომ თქვი 10 ლარიანი ვიპოვე, ოღონდ გადავაგდებო, იმიტომ რომ ვის უნახავს 10 ლარიანი ორი ნულითო. ხო და მეგობრებო, ის ვიღაცამ ვერ გაიგო, მაგრამ ანგარიშის ნომერი იქნება კომენტარებში გაწერილი და დავეხმაროთ. ვაი, გადი ძმა, გადი აქედან, გადი, გადი, მოტყუზი. ვიღაცა მირთხავს ხო? ვსიო, მე მგონი ბოლო ბოსთან მივდივარ. ბოლო ბოს. მეგობრებო, აი ორი წამით ვიდეოს დავასტოპებთ, ნოდო ორი წამი დავასტოპებ. კაი. ვსიო, მეგობრებო, დაბრუნდით. ეხლა წავედით. ჩვენ მე მგონი ბოლო ბოსთან მივდივართ. იმედია ბოლო კი არა, მეგობრებო, ამ წვერს სწრაფი რო გახვდე ვიღებ და ტიპი არ იღებს. მიდი. კაი, მეგობრებო, როცა მივალ იქამდე, რო ეს დამღლელი არ იყოს, დაგიბრუნდებით. მიდი, მეგობრებო, უყურეთ რა ადგილას ვარ. არ ვიცი როგორ გადავიდი. როგორღაც გადავედი, ეხა ბოსთან წავედი. ოპა. მეგობრებო, აღმოჩნდა, რომ ნიკამ უკვე გაიარა სინამდვილეში, ამიტომაც მე მომიწევს ეხა ხუთი წყალი, ხუთი დიდ ჭიქა წყალის დალევა და მეგობრებო, ნოდო სახეს ვერ აჩენს, რადგან არ ვიცი, ნოდო უთხარი რატო ვერ არ მაძლევენ უფლებას რა. ანუ არ აძლევენ უფლებას, ამიტომაც მე დავურეკავ Skype-ში, უკვე დარეკილი ვარ, ეკრანს ჩართავს და მაჩვენებს. დალევს ნამდვილად თუ არა. კაი, ჩვენ კიდე გემშვიდობებით. კარგად მეგობრებო. სუ.